კანადაში დაკარგული ნიკოლოზ თიგიშვილის ოჯახი იმ კერძო კომპანიას უჩივის, რომელიც მათ დაკარგული ქართველების მოსაძებნად დაიქირავეს. დამოუკიდებელ სამაშველო სამსახურს ხელშეკრულება ერთი თვის წინ გაუფორმდა და მათ ანგარიშზე საჭირო თანხაც გადაირიცხა, რომელიც დაკარგულის ოჯახს ერთერთმა ქართველმა ბიზნესმენმა გადასცა. თიგიშვილები ამბობენ, რომ დაკარგულის მოსაძებნად ამ დრომდე კომპანიას არაფერი გაუკეთებია, ოჯახი სასამართლოში ჩივილს აპირებს. ისტორია, რომელსაც დასასრული არ უჩანს. დიორგი მანჯავიძის რეპორტაჟი. კანადაში იახტის კატასტროფის შედეგად დაკარგული ნიკოლოზ თიგიშვილის ოჯახი სამძებრო სამუშაოებისთვის დაქირავებული კერძო სამაშველო სამსახურით უკმაყოფილოა. ოჯახის წევრების განცხადებით, კომპანიას მათთვის ამ დრომდე ძიების არცერთი დოკუმენტი არ მოუწოდებია. მე მერჩი უნდა ეს ფული ამ ღვთისმიერმა კაცმა გადამგულიცხა, მართლა ვიღაცისთვის, ან თვითფრენავისთვის, ან ვებფრენისთვის, ვიღაცისთვის ჩაგვერიცხეს და უფრო საფუძვლიანი ძებნა გამოცხადებულიყო. დაკარგული სამი მოქალაქის ოჯახმა ამერიკაში არსებულ დამოუკიდებელ სამაშველო სამსახურთან ხელშეკრულება 2012 წლის 13 აპრილს გააფორმა. ნიკოლოზ თიგიშვილის ოჯახის წევრები მიიჩნევენ, რომ კომპანია ხელშეკრულებით გათვალისწინებულ სამუშაოებს არ ასრულებს. რაღაცა $1500 რაღაცა ვერ გავიგე რაში, იმაში დაიხარჯო, $500 რაღაცაში დაიხარჯო და საქმიდან გამომდინარე, რომ 5 კეთრი არ დახარჯულა გარდა იმ $3000-ისა, რომელიც შეერიცხა ფირფრინავს, ისიც ჩვენ მოძიებულ ფირფრინავს. ოჯახის წევრების ეჭვს ისიც აძლიერებს, რომ გამომძიებელი, რომელსაც ისინი უკავშირდებოდნენ, არა ამ კომპანიის, არამედ კანადის სანაპირო დაცვის თანამშრომელი აღმოჩნდა. გამომძიებელს კანადაში მეცხრე არხის დაუკავშირდა. ჩვენ კანადის სანაპირო დაცვის თანამშრომლები ვართ და არავისთან არანაირი კონტრაქტი არ გვაქვს. ჩვენ ამ ადამიანების ძიება დიდი ხანია შევწყვიტეთ და ეს საქმე მას შემდეგ კანადის სამეფო პოლიციას გადაეცა. ნიკოლოზ თიგიშვილი და მასთან ერთად მყოფი 8 ადამიანი სტამბოლიდან კანარის კუნძულების გავლით არალეგალური გზით კანადაში შეღწევას იახტით ცდილობდა. ტაბასკო ორი სანაპიროდან 130 კილომეტრის მოშორებით ძლიერი შტორმისგან ჩაიძირა. ბორძენმყოფი 9 ადამიანიდან მხოლოდ 6-ის გადარჩენა მოხერხდა. ამ დრომდე დაკარგულად ითვლება საქართველოს სამი მოქალაქე. მე ჩემი შვილის დაღუპვის ამას ბოლომდე სანამ არ გამოვიციებ, სიკვდილის ფასად რომ დამიჯდეს, მაინც გავაკეთებ. ნიკოლოზ თიგიშვილის ოჯახი გამოძიების შესახებ ამ დრომდე არანაირ ინფორმაციას არ ფლობს. კანადაში დაკარგული საქართველოს სამი მოქალაქის ოჯახის წევრები დაქირავებული კომპანიის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას გეგმავენ.